თუ ადამიანების აზრით იცხოვრებ, ბოლოს იმ ადამიანების ცხოვრებით იცხოვრებ, რომლებსაც საკუთარი ცხოვრება არ გააჩნიათ. ყოველთვის უნდა დაფიქრდე, ვინ არის ის ადამიანი, ვინც შენზე საუბრობს. რეალურად, ვის აქვს იმდენი თავისუფალი დრო, რომ დაჭდეს და შენი ცხოვრება განიხილოს. ეს არასდროს არის ადამიანი, რომელიც საკუთარ ცხოვრებას აშენებს. ადამიანი, რომელსაც რეალური მიზნები აქვს, რეალური გეგმები, რეალური მომავალი. ადამიანები, რომლებიც ხმამაღლა გაკრიტიკებენ, ხშირად თავად არიან ყველაზე მეტად გაჩერებულები ერთ ადგილას. და როგორც კი ამას ხვდები, მათი სიტყვები ნელ-ნელა კარგავს ძალას. იმიტომ რომ მათი აზრი მოდის იმ ადგილიდან, სადაც შენ არასდროს გინდა რომ აღმოჩნდე. მე არ ვაპირებ საკუთარი სინათლის ჩაქრობას, მხოლოდ იმიტომ, რომ ადამიანებმა, რომლებმაც საკუთარ ოცნებებზე უარი თქვეს, თავი უკეთ იგრძნონ, როცა დამინახავენ, როგორ მივდივარ ჩემი მიზნებისკენ. არ ვაპირებ ნელა ვიარო მხოლოდ იმისთვის, რომ ვიღაცამ, ვინც ჩემს ტემპს ვერ ეწევა, თავი კომფორტულად იგრძნოს. და საერთოდ, რატომ უნდა მივცე უფლება ადამიანს, რომელსაც არასდროს არაფერი გაურისკავს, არასდროს არაფერი აუშენებია და საკუთარ ცხოვრებაში არაფერი შეუცვლია, მითხრას როგორ ვიცხოვრო მე. ერთ დღეს საკუთარ თავს კითხვა დაუსვი, თუ იმ ადამიანების გასაბედნიერებლად ვიცხოვრებ, ბოლოს სად აღმოჩნდები? ზუსტად იქ, სადაც ისინი არიან. ერთ ადგილას გაჩერებული, იმედგაცრუებული და საკუთარ ცხოვრებაზე უარის მთქმელი. ამიტომაც ხვების ცხოვრებაზე საუბრით დაკავებულები. მე კი არ მინდა ასეთი ცხოვრება. მე მინდა ავაშენო ისეთი ცხოვრება, რომელზეც ოდესღაც მხოლოდ ვოცნებობდი. და თუ ვინმეს ამის გამო ჩემი გაკრიტიკება მოუნდება, ასე იყოს. სინამდვილეში კრიტიკა ხშირად ნიშნავს, რომ რაღაცა სწორად აკეთებ. იმიტომ რომ როცა არაფერს აკეთებ, არავის აინტერესებ, მაგრამ როგორც კი იწყებ ზრდას, რისკავ, წინ მიდიხარ და საკუთარ ცხოვრებას ვცვლი, უცებ ყველას აქვს რაღაც სათქმელი და მე ამას სხვანაირად ვუყურებ. თუ ჩემზე ლაპარაკობენ, ესე იგი რაღაცას ვაკეთებ, რაზეც ღირს ლაპარაკი.